საქართველოს პარლამენტში აჭარიდან წარმოდგენილი მაჟორიტარი დეპუტატები აჭარის უმაღლეს საბჭოში რეგიონის მაჟორიტარ დეპუტატებს შეხვდნენ. როგორ აპირებენ თანამშრომლობას, რომელი საკითხების ლობირებას შეეცდებიან, რა ინიციატივების დაყენებას გეგმავენ და როგორ აპირებენ იმუშაონ მეტად პროდუქტიულად, ვიდრე მათი წინამორბედები. ეს ის საკითხებია, რომლებზეც დეპუტატებმა დღევანდელ შეხვედრაზე იმსჯელეს. მაჭახლის ხეობაში შემავალ სოფლებისათვის სტატუსის მინიჭების საკითხი, ზოგადი განათლების შესახებ კანონში დაგეგმილი, კონსტიტუციაში განსახორციელებელი ცვლილებები, აღნიშნული საკითხები ხების სათანადოდ ლობირების აუცილებლობას საქართველოს პარლამენტის დონეზე დღევანდელ შეხვედრაზე ხაზი კიდევ ერთხელ გაესვა. მე ვფიქრობ, მორალური საკითხია, როდესაც განათლების კანონში ცვლილებას ვითხოვთ და რეგიონისთვის დელეგირების უფლების განსაზღვრას, გაზრდას, ეს შესაბამი სამინისტროსთან, რა თქმა უნდა, წინასწარ უნდა იყოს გავლილი და ჩვენ ზუსტად ამ გზას მივყვებით და დანარჩენი ჩვენ ყოველთვის ესე ვიმუშავებთ, წარმოადგენთ ისეთ კანონ პროექტს, რომელსაც გავლილი გვექნება წინასწარ კონსულტაცია და გვეცოდინება, რომ იქნება ეს მხარდაჭერილი. ბუნებრივია, ეს იქნება ცოტა გართულებს მუშაობას, თუმცა იქნება შედეგიანი. ჩვენი სურვილი არის, რომ უზენაეს საბჭო წევრების და საქართველოს პარლამენტის შორის გაცილებით ინტენსიური კონტაქტები იყოს. ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ უზენაესი საბჭოს დეპუტატებიც გაცილებით ღრმად იყვნენ ჩახედული იმ საკანონპროექტო პროცესთან, რაც მიმდინარეობს საქართველოს პარლამენტში და ჩვენაც გვინდა ვიცოდეთ, რა აქტუალური საკითხები განიხილება უზენაესი საბჭოში. ადრე ეს ურთიერთობა არსებობდა და დღეს გვაქვს სურვილი, რომ ეს ურთიერთობა გაცილებით ინტენსიური გახდეს. ჩვენ გვაინტერესებს ყველა ის აქტუალური საკითხი, რომელიც დგას უზენაესი საბჭოს წინაშე. შევთანხმდით იმაზე, რომ მომდევნო შეხვედრებზე უკვე კონკრეტული დღესასწაულით გვექნება საუბარი იმ ინიციატივებზე, რომელიც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს მხრიდან იქნება დაყენებული და რომელსაც დაგვჭირდება ჩვენ აუცილებლად ხარდაჭერა იმ დეპუტაციის, რომელიც არის საქართველოს პარლამენტში. თქვენ იცით, რომ მაგამდე ყოფილი ხშირად შემთხვევები, როდესაც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო იყო ინიციატორი ამა თუ იმ საკითხის, მაგრამ მას არ ქონდა ხარდაჭერა და ეს სავარაუდოდ სხვა მიზეზებთან ერთად იყო ის მიზეზიც ამ ყველაფერში, რომ არ იყო წინასწარი კონსულტაციები, არ იყვნენ საქმის ხურში კონკრეტული დეპუტატები.